ხოლახეთ პოდკასტი. ზურა ბატონმა გაფრენონა. ხო გეუნებოდ გაფრინდებიანო ეგ ამბავია. ამევედით. გამარჯობა. ეს ოქრო ხალხი. დავით ბატონი შეგენაც. ამაგარი რაღაც გაცვია, აი. გასმაჩია. ვაი შეგენაც. ილოტისა. ო, ზამ მაგარია. რა გეგმები აბა ზურა ბატონო მითხარი? ამოვლენ ახლა. ხო. სკაიმენები. სკაიმენები, ხო. ხო, მოიტანენა მოწყობილობას რამე რომ და აი თიდან იმთიდან დაეშვებით რა. აი ეს გზაა მანქანით აგიყვანთ. აი ეს პარაპლანს და იქიდან დაეშვებით რა. ვახ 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 ვახ. აი ეგე გადნო მთელი თბილისი და ზემოთ რა და მაგა შეულია. ნუ მოკლედ მაგა ეგ ზემოთ საშემო არა შეკეში. ეგ ცივილკიოს აზრი არა აქვს. ხო. მეგობრებო, ახეს გაუმწერო და გაიხარ. რა მაგარია. ჩვენც დაიფრინო? უნდა ფრენა, მაგრამ სუბუქია და წარმოც ეს ასე. 20 კილო, 20 კილო. 25. ეგ დასაცულია. მარიამ, შენ მითხარი ახლა? ვაფშე არ გეშინია? არა. მე იმის იმედი მქონდა, რომ ეს ბოში ფრენა და მეთქი მე რა. ეს გელიდება გეუბნები, ეს არის გელი. 14 წამდე არასო. ამ ხელა გოგოს როგორ უნდა შემეშინდეს თქო. ლამაზი ადგილია ხა? ძალიან. აი, ქთარი თბილისი, მეგობრო, თბილისი ზღვაზე ვართ რა ამასულა. გეშინია, რა მეშინია, გოგო, რა მეშინია. და ორი საათის მერე. ვაიმე! რო კივი ხარ, გეკა. და მე ესე რაც მიფრენია ხო, მე საფრენი აპარატებით მაგრამ რა ასე. და რა ვიცი, პარაშუტი მიფრენია, მაგრამ ასე ნავზე რო ხარ მიგი. 100 მეტრზე ამეყარეს, ეგ მახსოვს. გამიწოდა. ხარი უკვე დადგა ხო იმ ამბავს როგორც რომ დამდგარი ხო? ხარი წესით არის ნორმალური, ახლა ზემოთ რა ვალთ. არის ხოლმე მიმართულებები როგორ იცი? დაბლა სხვა ქარია, ზემოთ სხვა ქარი გვაქვს. აჰა. ნუ ჩვენ ჭირდება. ჩვენ ცოტრი ქარი ასაფერე და დასაჯდომა. საურაოდ შემკვეთლა. ბა. ზურგის ქარში არ ფრენდებით. ეგ მარტო აფრენას ეხება ხო? და დაჯდომა. დაჯდა. ზურგის ქარში არ ჯდება. ზურგის ქარი აპასეკაცია რა მე? ძალიან. ძლიერ ზურგის ქარი. სიჩქარეს ვერაქებ. მაგალი სიჩქარი 5 წელს დაჭდა. ბაიკერებისთვის ზურგის ქარი პირიქით აკეთებს. ზურგის ქარი დასასეურო პროცესია. ისე რა მეკარი, მაგრამ გასაგონად. და გემის ხო იასნადი აკრებისთან. კარჩი კამანდას მოუნდა სიტყვაზე რომ ამოვიდეს, რაც ეღა ვაპარაკობდით რომ აკაფენა ამ სასალო ტერიტორიაზე 70-მდე იქნება. უნდა ახლოვებით სადღაც ფასები თვითონ ფედერაციის ჯობია იმის საკითხი. ანუ ლინკის თემა ხო გვაქვს? კი, კი, რა თქმა უნდა. აღწერაში ბანდა ლინკი არის ყველა პუნქტში. ეს არის ადგილი, სადაც არის საქართველოს პარაგლაიდინგის ფედერაცია. ჩვენ როგორც ვასწავლით პილოტებს, ასევე შეგიძლია ამოვიდეთ და როგორც მგზავრის ხოდ აი სიტუაციაზე ნახოთ საშუალოდ რა. რამდენი გაკვეთილი ჭირდება რომ შენით სადღაც გაკვეთილი ჭირდება. მათი გაკვეთილი ჭირდება. ეს უბრალოდ შემდგომ ეტაპი არის წნარა მიჩიქი. მე ამ ინსტრუსად გავე პრიმიტა. არა, მე უკვე გამოცდილება. ანუ ბევრი ფრენა, ბევრი ფრენა, ბევრი ფრენა რომ შეძლო უკვე მაგალითად რთულ პირობებში ფრენა. ხო. როგორც არის ტურბულენტობა. ძლიერი ქარის დროს შეგეძლოს ფრენა. ну ყველაფერი გამოცდილებაზე სეზონია აქვს მარტო ზაფხულია არა იცი როგორ არის სამარშუტე მაგალითად და თუ გინდა რომ სიმაღლე აკრიფო ეს არის გაზაფხული ზაფხული შემოთვალე ზამთარში ეგრეთ წოდებული თერმიკები არ არის მიწა იმდენად არ ხურდება რომ თერმიკით შენაკრიფო სიმაღლე მაგალ სიმაღლეზე აკრიფო ასე რომ ძირითადად ზამთარში ხდება დაშვებები მე ვერ მართავ და გეტყვირა არ მაგიტო კი არა ხელის მდგომარეობა გამოვარ ხარი მაგ ამოვარნილ და ამ ხელს ესე ვერ შვებ ხარში გავა დაწყედი ნუ ხარში ამომიგდებს ხარს მოდი ესე გავაკეთე გიორგი ნერვული სიმღერა გაქვს არა ჩვენ ხოიც ყოველთვის ვიძახლობენ როცა პანიკაში ვარ არა ეხა მართავ არ ჯერ ხარში არ ვიცი რა იქნება მაგრამ ეხა ყოველ შემთხვევაში ჯერ მიწაზე ვარ ანუ მყარად ვარ ჯერ აი ხაერშიც რო იქნება სამფარგეთ მოირდია. აი, მეტო გარბოდნე გუშინ ხო ბაზარი არა ნახე. არ გაჩერ. ოკეი. ძირითადად რაც გახვდება, რაღაცა ხდება, ეგ არის რომ ჩერდები. დიდი. ხო. და უფრო პრობლემა პოია. შე რომ მეტყვი მაშინ გავჩერდები. აი, რო აფრინდები და გეტყვი. ჩაჯეკი. ხო. 1 2. მოკიდე და თუ აი ჯეკი, კარგად ჩაჯეკი. ოკეი. იჯდები ძალიან კომფორტულად. ოკეი. მაკოც. რაიცი. Oh, good.
Ceaga paro, am văzut că ți-l ai moment. Acum să aflim, brat, asta și ne vei, lasi ta. Ei. Mama va lica ta de cum e. Nu te iau, nu. Mare mai este, am nacio să rogor în două chestii, mă îndrăgă. A cerdi, vizi. Nu e un nebiec. Îți cata e. Îți cata e creva. Mohio! Ia bani! Au, huar, gata, o, bicho! Huar, gata, o! Da, da, zic, da, e gândit! Prosta reschina la țebi, ara că e toc, e hoț țebi! Vai, be, perdi! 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 Au, rogora sorebs, huar, gata, o! Da, e ca mi-ți zeni, n-a cadem zena sa țară. Azari ara, sveci. Hei, hei, hei! Wow! Aia? Da, e se nu a anu, camera, carga tu zina, o țar băi zi. Da, sa uite, și nu ce mereu pitrim tine în țară, nu dau urezi. Davai, maghi, te dă davai. Au, suar gata, uita, a cargi. Hai ca n-a cazat strop, ce? Ura, baga. E si ba turbulent, ba ba? Tu-i spuneau si prost așa și la tine. Aura, cargo, ba. Vizia turbulentă mea. Vai mea magropa. Vai mea cartie. Vem să devit pasatki. Da, vem să devit pasatki za tris. Aha. Au, imena, daci doma sada, daci do. Ho arhadau, pes ramagari. Es rai. Milocau. Madlova, zmađar, imena, super, super, omnat, lepo. Da. Ai ames, gashli? Ha. Nu ram khalzit kinda. Ha. Ek mebmuli, ase ro tsmarat iqavi, shegile gaushro sapaze. Maria. Ce sunt că Maria?
ყველამაზი ვიყავ ჰაერში. მაგარია. ყავიყავი საოცარი. არ წივივით გამოკიდებული. აი პირველი რა იყვი რე გაფიცებ ყველა პირველი ხმაგარი მომეტრა. ეგ აფექტი ეგენი არ მახსოვს. ეგენი აფექტი აქ სამშობლო თქო ყვიროდი. ეგ მახსოვს უკვე. მე ვიტყვი ესეთ რაღაცას რაბატონო თქვენის ნებართვით ა ერთადერთი თავში რაც მქონდა იყო რომ ღმერთო ეს არ დამთავრდეს. ოღონდ მთელი გუცფელობით გეუბნები. პირველი სამი წამი არის ძალიან უცნაური, არასაშიში. უცნაური, იმიტომ რომ უცნაური. ესე გამოგეცლება დედამიწა. მე აი ნაკადებს როგრძნობ, რაღაცებს როგრძნობ, ტურბულენტობა იყო, მე ვარაფერ ვერ ვიგზერი, მაგრამ ნუ აი ისეთი მინიმალური ტურბულენტობა. ხო, არ შეხარ მასტერი, ხო ხტები მე არ მაგზნობინე და ისე მშვიდად, კარგად ჩაჯდები და გეფიცები, გინდა რომ რამე კოქტეილი კონდეს. აი ესე გააკეთო და არ დამთავრდეს არასოდეს. ხო, მოწამლული ვარ. ხო, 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 აი მე მოწამლული ვარ. აცი ვიცი რომ ეს ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ხო ისინი. აი ურჩევ რა, რომ წამოვიდეს. ურჩევ კი ხალხო. ურჩევ კი არა. ხო. ხოიცი აი ბაიკერკაც მეგონა რომ რაღაცები ვერ გამაკვირებდა, მაგრამ აი დაახლოებით იგივე ემოცია მქონდა, აი გზაში უყვებოდი რომ მოტორო პირველად გადავქოქე ჩემი სიყვარული რო გახდა, დაახლოებით ეს ემოცია იყო და ზუსტად ვიცი ეს ეხა ეს პროფესია როგორ შემიყვარდება, მართლაცაოცრება. გიო, ეს იყო დასაწყისი, ესე რომ ვთქვათ, ამ ფერც ვიყენებ ძირთადად სასწავლო ფერდი არის, ვიდრე და გაშლილი მდელო არის და მოსწავლეებისთვის ძალიან კომფორტულია, არც სიმაღლე არ აქვს ძალიან მაღალი. შემდეგში შემოგთავაზებ სხვადასხვა ლოკაციას, სიგნაღი, კახეთს გადმოხედოთ ზემოდან, ზურა, ერთად წავიდეთ ყველანი, კახეთს გადმოხედოთ ზემოდან და გავართულოთ. ეს იყო უბრალოდ, როგორც მინდოდა რომ გენახა რა არის ზოგადად პარაპლანი. ანუ ეს შიტაი რო არ გიფრენია რა, ჩათოლე რო არ გიფრენია. ვაი დედა. კარგი. კახეთში მივდივართ ასევე, ვარ დაპატიჟებულები სავიეცე უნივერსიტეტის საფრენოსნო ბაზაზე. ო, დავითამ, შენ ვიდეოს კი, თქვენ ვიდეოს უყურებ და დაინტერესდი როგორც მეხუთე პატარა თვითონ ძალიან და მინდა განახო რა რომ არ არის აუცილებელი იყო ბაკალავრი მქონდეს ბაკალავრი სავიეცე უნივერსიტეტი დამთავრებული და მქონდეს რაღაც უმაღლესის დიპლომი რომ გახდე პილოტი შეიძლება როგორც მართვის მოწმობა აიღე მოტოციკლზე როგორც მართვა მანქანაზე ასევე შეიძლება აიღო პატარა თვითონავზე 6 თვეში 6 თვეში დაახლოებით და მე ამას ყველაფერს განახე ფიქრი კახეთში როგორ ხდება და ვიფრენთ. დე ბიჭი, შემდეგი ბლოგი რა გელოდება? ხო. შემდეგი ბლოგი რა გელოდება? მადლობა ძაან. ხათო საინტერესო ყველა პონჩი. ხორება. ბევრად და უკვე გახდა აი ნენა ეს ეპიზოდია და სამას. ხი გამოვიდი სახლიდან და ყველანი ფთებს. ხალხო იფრინეთ. მოკლედ იუთუბერებს ნათლავ. პირველი ზურა მონათლე და მეორე მე ვიყავი ბაზარზე. ვარდა საინტერესო გიორგი მონათლე. თავი ვინ იქნება? შემდეგი.